Დედაქალაქში 16 უსახელო ქუჩას თბილისის საკრებულოს დეპუტატებმა ხმათა უმრავლესობით ახალი სახელები მიანიჭეს. გადაწყვეტილება დედაქალაქის ადგილობრივი თვითმმართველობის გუშინდელ სხდომაზე იყო მიღებული. მეტეხის ხიდს, ათასი, მოწამის, სახელობის ხიდი დაერქვა, აეროპორტს კი ზვიად გამსახურდიას სახელი მიანიჭა. Შემდგომ შემოდის ბიუჯეტი იმავე საღამოს. Pili sakrebulos gadaqvetilobit metexis khits tsnobil khits chvens dedakhalakshi etsoda 100000 kartveli moçamis sakhelobis metexis khidi